نباخی دیزکش سنا دستی غرول زیر پاسو میدیز میتفز مخصه نبز ایمه دیدی دیروم شوه با مزده صوبه دوره بسته گولیست گدیز غمو دبا رگاو ساتی ونه دغمی ვიტვლით ჩვენც ერთად ვიდგეთ და ჩვენი თფილი მკლავების ხით ქვეშ მზერით დაღლილი ვიდოდ ეს ვირთი ღამდება რეკავ საათი ვნებით დღე მიმკვდარა და მეკი ვრჩე როგორც მირაბოს ხიდის ქვეშ სენა ეს სიყვარულიც ძვირფასო მიდის გაჩერებულა სიცოცხლე თითქოს და სასო ლამობს ჩიტივით ფრენას ღამდება რეკავ საათი ვნები დღემი ლებივით თვეების ცვენა არც დრო გასული სულ მოუთქმელად აღარც ეს ჩვენი სიყვარული არ დაბრუნდება მიედინება ხიდის ქვეშ სენა ღამდება რეკავს საათი ვნებით დღე მიმკვდარა და მე კი ვრჩები